მოიწე ზური, აი ეს კაცი ზურა გაგნიძე, რომელმაც მაჩუკა ცხოვრება, უბრალოდ სიცოცხლე, ჰერბამედის დამამზადებელი მკურნალი ადამიანი, ძალიან ბევრი ადამიანი მწერს და ჩვენ დამეგობრდით, მე და ზურა, ჩემო ძვირფასებო. დამეგობრდით. ეხლა გუშინ დამირეკეს და ესა რატო აფთიაქებში ვეღარ შოულობთ ამ ჰერბამედს და ამ განსაკუთრებით ამ სახსრების წამალზეა ლაპარაკი და რა ვიცი, ჩემო ზური, აი შემჭამეს ამ სახსრების წამალზე ამ ხალხმა და რა ვიცი, რა ვქნათ, როგორ გავაკეთოთ, კაცო. აფთიაქებში აღარ არის. აფთიაქებში აღარ არის ჩემო ძვირფასებო, არც ჰერბამედი. მე დამჭა რაღაცები, იმიტომ რომ ჩვენ ახლა რაჭველები ვართ. ზემო ქვემო რაჭა რომ იტყიან. ზურა მაჩუკა, მე რაღაცები მაჩუკა ადრე რაღაცები მომცა და იმითი არ ვიცი. მე ერთ ამეს გეტყვით. თუ ვინმეს დაგჭირდათ გასაკუთრებით ეს სახსრებზია საუბარი, იმიტომ რომ მე ისეთი რაღაცა მოვიჩინე და ისეთი რაღაცები, ნუ არ ვიცი ახლა. ცხაპრებს არ ყვები და კიდე რა მინდა გითხრათ. თუ რამისთვის ვარ ახლა მე TikTok-ზე შემოსული, ჩემო კარგებო. მე ვარ იმისთვის, რომ აი ამ დალოცვილ ადამიანს ამ დალოცვილ ადამიანის მადლი ყველას ყურამდე მივიდეს რა. ჩემი ერი, ჩემი ხალხი არის ჩემთვის ყველაფერი, ჩემო ძვირფასებო და ეს ფულის გულისთვის ვარ აქ შემოსული. არც რაღაც პიარების გულისთვის, არც ჩემი რაღაცა ლექსებისთვის. უბრალოდ ვდებ, რაღაც ხო უნდა დავდო და ვდებ ლექსებს. თანაც მოსწონთ ადამიანებს. ნუ ორ ადამიანს, სამ ადამიანს მოსწონთ. ზუსტად ვიცი, რომ ამ 3 მილიონ ქართველში თუ 5 მილიონ ქართველში ღვთმაკნას 5 მილიონი იყო, ვიცი, რომ 50 კაცს მაინც მოსწონს ჩემი ლექსები და ამიტომ აი ამ კაცის გულისთვის ვარ მე. ამ კაცის გულისთვის, ამ ჯადოქარი მკურნალის გულისთვის. გენაცვალეთ მე თქვენ, შემოგევლეთ. არ მოგერიდოთ განსაკუთრებით მამაკაცებო, ვისაც უშვილობის პრობლემა გაქვთ. მამაკაცებზე მაქ ლაპარაკი. იქ 10000 და 20000 დოლარების წრას დამიკავშირდით მე ჩემო ძვირფასებო. არის რაღაცები, мама პაპური медицина არსებობს ჩემო ბატონებო. ასევე ვისაც სახსრები გაწუხებთ კიდევ ერთხელ ეუბნებით და ნუ ჩიქოვან დაავადებებზე აღარ მაქ ლაპარაკი და სწორნაცლავზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ზური, ამოიგე ხო, მაგრამ არ იღებს ხო ასე ხო. რა ვიცი, სადა ორი გაგნიძე ხარ, კაცო ყვასყვარი. ვიცი, კარგად დაგინახო ხალხო, კაცო. აიცად. აჰა. ეს არის ჩემი გადამრჩენი და არა მარტო ჩემი გადამრჩენი. ძალიან ბევრ ქართულ ოჯახს და არა მარტო ქართულ ოჯახს შეზინა ბავშვები, ძალიან ბევრი დააყენა ფეხზე და რა ვიცი, განკურნა ბევრი ადამიანი. ამიტომ მინდოდა რომ ესე ცოტა ახლო გაგეცნოთ ჩემი ზურა. ეხლა ჩემთან მოვიდა. გენაცვალეთ, მშვიდობა თქვენ. თქვენ რაღაცა შეკაცო, ამოიღენა. რა უნდა ვთქვა, ქართული მამათ არაფერი არ უნდათ. აფთიაკებში აღარ იქნება. აი ამ ჰერბამედზეა ლაპარაკი, ვინც ამის მომხმარებელი ხართ, 28 წლის შრომით, შრომაა ჩადებული შიგნი, აქედან 10 წელია რაც ბაზარზე ვართ, ასე ვთქვა. GPC, PSP, AVERSI, ფარმადეპო ყველგან იყო. ეხლა უკვე ამას ვეღარ შეიძენთ ვეღარსა. დაგვიკავშირდით, ვინც ამის მომხმარებელი ხართ და ჩვენ გეტყვით როგორ რანაირად სად შეიძინოთ. ეხა მე ვსწავლობ, მე გამიმსით და არავის არ ჭირდებით ხო და ეხა მე მითხრა რომ გასწავლიო და ეხა მე უნდა დავიწყო, ეხა მკურნალობა უნდა დავიწყო. ის ეხა ლექსებს ხო წერ? წერ ჩო ბატონო. როგორი კულინარია? ხო ჩო ბატონო, ეხლა ექიმბაჟობასაც დავიწყებ, ფიტოთერაპია, ხო, ფიტოთერაპიას და ქემოქედავ ჩემო ძვირფასებო. ხუმრობა იქით იყოს და გენაცვალოთ ჩემი თავი. ეს არის უფლის გამოგზავნილი ადამიანი. და აბა თქვენიც გენაცვალეთ.
ყოველად ყოველ შემთხვევაში მოსინჯეთ მაინც. ახლა მე არ ვიძახი იმას, რომ აჰა უცებ აფეზე დადგებით და აჰა და ისე და ყველაფერს თავის დროად. მაგრამ მოსინჯეთ, იმიტომ რომ გული მისკდება კაცო, აგერ 10000ობით იხდიან ფულს აგერ თუნდაც უშვილობაზე და რაღაცა როცა აგერ დამიგზელდე, აღარ გინდა რა ამაზე ლაპარაკი. აი ეს არის პატიცემული ზურა გაგნიძე, ჩემი ძმა და ჩემი მეგობარი, ჩემი გადამრჩენი. დავდებ ახლა ჩემ ტელეფონის ნომერს და სანამაც ძალიან დიდი შრომა ჩადებული მიჭებო რა. ეხა ეხა წავყევი კაცო სადღაც გიურზებში და დედას ადვიარეთ ეს არა პალატები. ცოტა ალბათ რაჭველები რო ვარ თქვენენ, მაგრამ გვიან ვიწამლებით, არ მოკვედებ ჩვენზე ეს ქეცარმავლების შხამი. ვერთი თქვენსკენ, აბა შემოგევლეთ. აგერა ვარ და შემეხმიანეთ, ეხა გამიგძელდა ძალიან. კოცნი და გეპერებით.